მოგესალმებით. ეს კიდევ არის ახალი რუბრიკა და ქვია გამოიწერე ჯუკბოქსის არხი უცნაური ადგილებიდან. ეს არის პირველი ვიდეო და შესაბამისად გამომდინარე იქიდან რომ საშუალება გვაქვს, ეს იქნება გამოიწერე ჯუკბოქსის არხი თვითმფრინავიდან. უბრალოდ ხალხმა რომ მოგვიწოდოს. წავედით. ეს ვიდეო იწყება ლერიდან. ლერი. რომ მოუწოდო რომ ჯუკბოქსის არხი გამოიწერო. გამოიწერე ჯუკბოქსის არხი. გაგიმარჯოს ღმერთმა. ბიჭებო, თქვენც რომ მოუწოდოთ რომ ჯუკბოქსის არხი გამოიწერო. მიდი ნუ გეშ. ვერ გავიგე რა. ჩემი არხი რომ გამოიწერო ჯუკბოქსის. ჯუკბოქსის არხი გამოიწერეთ. აუცილებლად გამოიწერეთ. ჩემი არამოწერილი მოკლედ რა. ხალხს რომ არა, კმაყოფილი ვარ და თქვენც კმაყოფილები იქნებით. კმაყოფილი გამომწერი. აი ესე ეხლა გადავალ ნელ-ნელა უკან და ვნახოთ დანარჩენი ადამიანები. გახა რომ ჩემ გამომწერებს რო უთხრა რომ არხი გამოიწერონ. ისმის ხმა? ყველაზე კეთილი არხი, რომელიც კი შემხვედრია YouTube სივრცეში, ეს არის ჯუკბოხ. ქართულად ჩაწერეთ და გამოიწერეთ, ეს კაი კაცი, კაი საქმეს აკეთებს, ყველას ართობს და ყველას რა პოზიტივს ჩუქნის და რატომაც არა. რა არხს რა ქვია? ჯუკბოქსი. ჯუკბოქსი? ხო. მოგესალმებით. ეხლა მე მოგმართავთ თვითმფრინავიდან, სადღაც უკვე თურქეთში არ ვართ ჯერ, მაგრამ მალე ვიქნებით. აი აქედან გამოიწერეთ ჯუკბოქსი, ძალიან კარგი არხი არის და საკმაოდ საინტერესო. არაფერი ქრთამი არ იყო ამ ვიდეოში, არაფერი. ეს ისე მომცა ჯუანშერმა და ისეთი არაფერი რა. მასმის, იქ წაუღოთ. გამატარე ორი წამი. ერთი წამი. ამ ადამიან აი ეს ადამიანი ბევრჯერ გეტყობიათ გამოიწერეთ. ჩემი არხი რომ მოუწოდოთ რომ გამოიწოდო. გამოიწერეთ ამ კაცის არხი. აი მე გამოვიწერე და ბედნიერება მეწვია. თქვენც გამოიწერეთ და 24 საათში გაგიხარდებათ რაღაც. გამარჯობა. რომ მოუწოდო რომ გამოიწერო. გამოიწერეთ და გააზიარეთ ეს ვიდეო ყველამ. გოჩა, გოჩა, რომ მოუწოდო რომ ჩემი არხი გამოიწერო. რა თქმა უნდა, დღევანდელ ვიდეოში გამოვრჩი მე თავად და რა თქმა უნდა, ახლა აქამდე არ მომიწოდებენ რომ ჯუკოს არხი გამოგაწერო, მაგრამ დღეიდან უკვე ვინც მისვამთ, ავტომატურად შეიძლება რომ გამოიწეროთ არხი. ასევე შემიძლია ახლა მიკროფონი გადავცე სანტანას და მოგვიწოდებს თუ როგორ უნდა გამოიწეროს ჯუკოს არხი. რა თქმა უნდა, ყველამ უნდა გამოვიწეროთ ჯუკოს არხი, მალე 500 სპეშალ გამომწერზე გვექნება სპეშალ ვიდეო. ხო ჯუკო? ხო, ყველამ უნდა გამოვიწეროთ, სულ რაღაც 59 გამომწერი აკლია და რავი ახლა. აქვე ერთი თხოვნა მაქვს, რომ ბოლო ვიდეო, რომელიც ჯუკოს უდევს, ახლობთ არის 18-დან 20 წუთამდე და მთხოვნა რომ 500-ზე მეტი ნახვა ამ ერთი კვირის განმავლობაში არ ქონდეს და მერე ისე როგორც ინებებთ რამოდენიმე ნახვაც იქნება, არ აქვს პრობლემა. უბრალოდ ერთი კვირის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ 500-მდე ნახვა რა. მადლობთ. ოკეი. ბოდიშ, ბოდიშ, შენ არ უსვამს კაცო. ჩემი არხი რო გამოიწერო, რომ მოუწოდო. მეგობრებო, მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ამ ოქრო კაცის ჯუკბოქსის არხი და აკლიკეთ ლაიქის ღილაკებს ყველა ვიდეოზე და გააქტიურეთ ზარის ღილაკები. გამოიწერეთ. გადავაწადე, გადავაწადე. ჩემი ჯუკბოქსის არხი გამოიწერეთ. შენ არ გაქვს, შენ თვითონ გამოწერილი მაქვს მეც კაცო. გამოიწერეთ ყველამ. გადავაწადოთ, გადავაწადოთ. მე ხმა? მეგობრებო, გთხოვთ გამოიწეროთ ჯუკბოქსის არხი. დაასუბსკრაიბეთ. გადავიწიოთ უკან ნელ-ნელა, მარიეტა, რომ მოუწოდო რომ ჩემი YouTube არხი გამოიწერო. ყველას მოგიწოდებთ, რომ გამოიწეროთ ჯუკოს YouTube არხი, იმიტომ რომ ძალიან მაგარ რაღაცებს დებს. კი, რა თქმა უნდა. ბიჭები, რომ ჩემი არხი რო გამოვიწეროთ, რომ ხალხს მოუწოდოთ რა. კი ბატონო, გამოვიწეროთ ჯუკბოქსის არხი. ჯუკბოქსის არხი, ჩვენი ბატონი ჯუანშერის არხი. ჯუკო იქ. მოწოდება ხო, როგორც ასეთი, რა ქვია არხს? ჯუკბოქსის არხი. ჯუბოქსი. ჯუკბოქსი. ჯუ. კი. სხვათა შორის მე უყურე ლეგოს. არხი არ ვიცი, 6 დღეში მოქმედებს, როგორ ამტირებს მე არ ვიცი. ლეგოს უყურე და მოხვდები. მეგობრებო, გამოვიწეროთ ჯუკბოქსის არხი და თუ გააზიარებთ, ღმერთი გეწვევათ, ღმერთი გეწვევათ. ერთი ჩაგეძიებით თუ შეიძლება ბატონო ჯუკო. ის რო დამეწერა. ბატონო ჯუკო, ჩაგეძიებით, რამდენ ფოლოვერზე ვართ? 452 იყო აფრენის მომენტში. კარგით, მე დავაფოლოვებ დაფრენის მომენტში და იქნება აი ამდენ. დააფოლოვებ და 433. მოვძებნი. თავ შენც რომ მოუწოდო ისე. გამოიწერეთ ამ კაი კაცის არხი ჯუკბოქსი, აი გამოჩნდება ზარის ღილაკი და ეგეც გამოიწერეთ. აი ამას ეს პირველად არ აკეთებს. ეს პირველად არ მოსაწერია, აუცილებლად უნდა გამოიწეროთ, ისე არ შეიძლება მე ახლა აი იმელები უნდა მიტარე მთელი იმერეთი. რამდენი ახლა არ ვიცი რამდენია ზუსტად იმერეთში მოსახლეობა, მაგრამ გვეჭველი გამოსაწერია, მე არ ვიცი, არ ვიცნობ იმნაირ ადამიანს ახლა რომ უთხრა და არ გამოიწეროს და მე ვეტყვი ვინც ხას ვეტყვის გამოიწერს, მე ხო გამოიწერ? რა გამოიწერო, რო მოუწოდო, რომ ჩემი არხი გამოიწერო. გთხოვთ გამოიწერეთ ჯუკბოქსის არხი. გამოიწერეთ ჯუკოს არხი მეტი სანახაობისთვის და მეტი გინებისთვის. და გაააქტიურეთ ზარის ღილაკი. მე უკვე მოვუწოდე ხალხს. აი უკან გადავაწოდებ, აი ანის გადავაწოდებ. ხალხო, გთხოვთ რომ დაალაიქოთ და თქვენც დაისვენებთ ჩვენც, ყველა დავისვენებთ ხალხო. აი ბობი კაკრას გაიღვიძა და ბარემ ბობი. შენც თხოვე ხალხს რა. რომ დავისვენოთ. ჯერ დამაც მოვიდე აზრზე. ეს ხალხო ვერ მოვა აზრზე, სხვას რო გადავაწოდებ თუ შენ. აი რამდენი ხალხი და შენც რომ მოუწოდო ჩემი არხის გამოწერაზე. გამოიწერეთ ჯუკბოქსის არხი და გაააქტიურეთ ზარის ღილაკი აუცილებლად. კაი კაცი, კაი კაცი. ფერო, შენც რომ მოუწოდო ჩემი YouTube არხი გამოიწერო. რა ქვია არხს? ჯუკბოქსი. ჯუკბოქსი? ჯუკბოქსი ხო? გამოიწერეთ მეგობრებო, ჯუკბოქსის არხი. რეებს იღებ? როგორ? რა კონტენტი გაქვს? რეკომების აწყობა, უკეთილესი ვიდეო. ხადაო, ძალიან მაგარია, უნეჭველი უნდა გამოიწეროთ. Subscribe და like რა. მეგლა. კოკა-კოლა ტყუილა ხო არ მოგეცი, რაღაცა შემაგდე. ამ ბიჭმა სწორი რა ჭყონია. კი, აი. აი, კოკა-კოლა არ არის. კოკა-კოლა. ხო, აი, კოკა-კოლა არ არის. რომ მოუწოდო შენც ესე. ეს ეს არის ეს როგორც გამიცომა. რა ვიცი მე. წყუროდა და რავლი ეგ იყო რა. მოდი ეს ბიჭი იმდენს შრომობს და იმდენს თვალობს, რომ ერთი subscribe და like უეჭველი არის რა. უეჭველი, უეჭველი. ფულობა იქით იყოს და follow გავკიდეთ ამ ბიჭს, ვაფშე არა 100 არ არის არაფერი. არ ეს ამას არ დავხატავ. მეზარება. რა თქმა უნდა ჩავსვამ, მაგრამ არავინ არ მოусმენს. არ თვის კოკა-კოლა. არ ვიცი, არ ვიცი. არ თვის მენავში თვითონ კაცი არ ერთი ნათესავი მოიწვიოს ან მეგობარი უკვე 300 კაცია ძმა. უკან კიდე არიან ჩვენები? აა ჩვენი ვალე რა, აი ჩვენი ვალე რა, სთან მივიდეთ. მალე რომ მოუწოდო ჩემ გამომწერებს, რომ არხი გამოიწერო ჩემი. ჩემი აზრით აუცილებლად უნდა გამოიწეროს ჯუკბოქსი, იმიტომ რომ ჩემი აზრი ყოველთვის სწორი აზრია. ხო, ის რომ შენი ცნობილი ფრაზა რო თქვა. ხო, აი ჩემმა მაყურებლებმა ვინც ნახავთ ამ ვიდეოს, აუცილებლად მიაჭერეთ subscribe-ს, რომ დავეხმაროთ ამ მაგარ კაცს განვითარებაში. აღწერაში იქნება. აღწერაში იქნება ჩემი ლინკი და Instagram-ი და დავაფოლოვოთ. Instagram-ი მეზარება. ხო, კაი, თუ გინდა YouTube-იც არ გინდა. YouTube არა, არა, მე რაღაც მე პატიოსნად ყველას ვისაც ვწერ, რომელი YouTuber-თანაც ვწერ, აბსოლუტურად ყველას YouTube-ს არხს ვუთითებ. მართლა, ყველა ჩემზე დიდი არხი. კი, კი, კი. იმდენად იმდენი უცნაური არხი ვიცი, რომ ყველას ვას ყველა ესე ერთმანეთს უნდა დაუდგეთ ესე. კი, კი, კი. აა კაი, კაი, კაი. აა უჩას ზინავს. აჩი, უჩა. რომ მოუწოდო რომ ჩემი არხი რომ გამოიწერო რომ მოუწოდო. ამ ვიდეოში შენი გინება არ იქნება. იმას ცალკე დავდებ. ბიჭო, მაინც არ იწერენ ამ არხს და რა. ბიჭო, მერე რა. ეხლა ყველას რომ მოგნიშნავთ. გთხოვთ გამოიწეროთ ჯუკოს არხი, აი აქ სადღაც ამოვა და ერთი დაწოლა არის რა, დააჭირეთ, გამოიწერეთ. იქნება რაში გამოგადგეთ, რა იცით. პირველ რიგში მივესალმები დედას, მამას, ჩემ ძმას, ჩემ ბებიას, ბაბუას, ყველა ნაცნობს ამ უდიდესი არხიდან. კი, აუცილებლად. ყველას გირჩევთ, რომ არ გამოიწეროთ არხი, არც დაალაიქოთ ვიდეო, არც დატოვოთ. ასე და სულ ამ ადამიანს, იმიტომ რომ რაღაცა შენ რომ მოუწოდო თუ შეიძლება. მოგესალმებით ყველას, ძალიან ინფორმაციული არხია და გირჩევთ. ვიცით რომ არ იცი ჩემი არხი. არა ვარ პრობლემა. რატო არ ვიცი? რატო არ ვიცი? კი. კარგი, აღარ ვიტყვი. კარგით, გადავინაცვლებთ შემდეგ ჩვენ ულტრას კერესთან. კერე, თუ შეიძლება ჭამას რომ მორჩეთ და არ მორჩები, მეორეს მოდის ჩემ დუზე ვარ. და რომ აი 90-იანებში რო ადგებოდნენ ჭამის დროს, აი თუ შეიძლება რო ჩადები რა ეს გამოაწერინა ხალხს, მოუწოდო. კი, ყველამ გამოიწერეთ ჯუკოს არხი და ქაუნტერის თამაშის დროს ჩაგიკლიკოთ ხოლმე ლინკებს დისკორდში. დიახ. თქვენც რომ მოუწოდოთ ბატონო. ერთ წამი ჯიგარო საჭმელები რო გამოვატარო და ეხლავე მოუწოდებ. ოკეი, ოკეი. მე მოუწოდებ ყველას რომ გამოიწერონ ჯუკბოქსი, ოღონდ მთლად ბოლო ვიდეოს მაკდონალდსიდან ნუ მიეძალებით ერთი კვირის მანძილზე, შემდეგ შეგიძლიათ თავისუფლად მიხედოთ საქმეს რა რატო. როგორც სტატისტიკამ გვაჩვენა, ებრძვიან ჩემ ბოლო ვიდეოს 462 პროგნოზი და გოჩას 450 500 პროგნოზი. თუ შეგიძლიათ რომ ჩემ გამომწერებს მოუწოდოთ რომ ჩემი არხი გამოიწერონ. არხს რა ქვია? ჯუკბოქსი. უკეთილესი არხი ლეგოების საწყობაზე. მაშინ გამოიწერონ უკეთილესი არხი ლეგოებზე, იმიტომ რომ ლეგოები ზოგადად ხო ავითარებს გონებას, ლოგიკას. ხო და რა ვიცი, განავითარო რაღაცა. თქვენ თუ შეიძლება რომ მოუწოდოთ ესე ჩემი არხის გამოწერაზე. ყველას მოგიწოდებთ გამოიწეროთ. ჯუკბოქსი ქვია ჩემ. ჯუკბოქსი. რა თქმა უნდა ეს ყველა ადამიანი დატერორდება ჩასვლის დროს და ყველას გამოაწერინებ, რა თქმა უნდა. თორმეტი კაცი გვქონდა რომ არ ვიყავით იმაზე რა ქვია. ოკეი. Hello. ჩემი არხის გამოწერა რომ მოუწოდო ხალხს. გამოიწერეთ ჯუკოს არხი, დაალაიქეთ, რა ვიცი, ის არის ღილაკი და ყველაფერი რა. ეს თქვენც რომ კი ბატონო, ძალიან დიდ რეკომენდაციას ვაძლევ ჯუკოს არხს. ეს არის შემეცნებითი, ძალიან გასართობი და საინტერესო არხი. აი ამ ადამიანს საერთოდ არ იცის, უნდა რომ მოუწოდო რომ ჩემი არხი გამოიწერო ჯუკბოქსი. კი ბატონო. მეგობრებო, ყველას მოგიწოდებთ, რომ გამოიწეროთ ჯუკბოქსის არხი, დაალაიქოთ. და აუცილებლად მოხვდებით 60 დღეში. მამო, შენც რომ მოუწოდო რომ ჩემი არხი გამოიწერო. კლდიდან მოწყდება არწივი, ჩამოიქროლებს ბარა და შენ ჯუკო ქვია ძმობი რომ ნოზაძე გიხარ გვარა და გამოიწერეთ ჯუანშერის არხი მეგობრებო. მეტი რა თქოს არ ვიცი. არავინ არასდროს არ დაუშვათ ეგ შეცდომა. არასდროს. ეს რა არის? აქედან მიკროფონია. კაი მაშინ. ნოზა, აი შენც რომ მოუწოდო ჩემი არხის გამოწერა. თუ გსურთ რომ ადამიანებს დაეხმაროთ ზოგადად შეგიძლიათ რომ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საქმე გააკეთოთ და ბევრად მეტი სიკეთე გააკეთოთ ვიდრე ჯუანშერ ნოზაძის არხის გამოწერა. ამიტომ სიკეთე შეგიძლიათ მიმართოთ სხვა მიმართულებით. სხვა საინტერესოს მის არხზე ვერაფერს ვერ ნახავთ. მე პირადად გამოწერილი მყავს მხოლოდ იმიტომ რომ ჩემი მოგვარეა, ასე ვთქვათ და ამის გამო და სიმართლე გითხრათ არასდროს ჯამში ალბათ ერთი წუთი არ მიყურებია მისი არხისთვის და მისი YouTube ვიდეოებისთვის, იმიტომ რომ საინტერესოს აბსოლუტურად ვერაფერს ვერ ნახავთ. ამიტომ არ დაუშვათ ეს შეცდომა, არ გამოიწეროთ არასდროს მისი არხი და ასევე გისურვებთ, რომ ამ ადამიანთან ზოგადად საერთო არაფერი არ ქონდეთ, იმიტომ რომ ვერაფერ საინტერესოს მისგან ვერ გაიგებთ და ვერ მოისმენთ. მადლობთ, ეს იყო გულახდელი აღიარება და ვინმე ამ ვიდეოს თუ აქამდე უყურეთ, დაუჯერეთ ამ ადამიანს. აქეთ ძინავს ხალხს. ეს სურვილი ხო არ გაქვთ რომ მოუწოდო ჩემი არხი გამოიწერონ? არ ვიცი კონტენტი. ლეგოების აწყობაა. არა, ვერა. ეხლა უნდა დავალანგო ჯერ ეს. კაი, არა უშავს, მაშინ გადავინაცვლე მე სტუარტთან. თუ არის უკან, მაგრამ არ არის უკან. ხო, სტუარდესა. კარგი, აი დაველოდები რო გადმოვა, მაშინ მერე ვეტყვი რომ გამოიწეროს ჩემი არხი. Sorry, can you tell just one thing? გამოიწერე ჯუკბოქსი. I cannot hear you. გამოიწერე ჯუკბოქსი. It's subscribe jukebox YouTube channel. აი ესე გვატკინეს გული სამწუხაროდ. მაგრამ არ გამოიწერეს არა. რამდენი რაღაცა აქვს დაგადო? დამატო, არაო, იმენა არაო. რამე პატარ კავაჭო. რა გინდა შეგაჭირვებული რა. მერე არაფერი ისე იყავი აგეთ. აი ჩემო რაღაცა იქ რა. კაცს რატო უმალავ? თას გაგიჟე. აქეთ არ წავიდე, სულ დაუკრა რაღაცა. ახალ. გივი, რომ მოუწოდო ჩემ გამომწერებს, რომ არხი გამოიწერო. უეჭველი ძმა ღადაობ, ყველა იმენა და აღმოსავლეთ საქართველოში თუ არ გაითვალისწინებენ, დასავლეთში ყველამ გაითვალისწინოს უეჭველი ძმა, იმდენ საინტერესო რაღაცას გაიგებენ შენთან მიმართებაში ძმა, რომ უეჭველი უნდა გამოიწერონ, ღადაობ, უეჭველი ყველას მიუწოდებ, ყველა ბათუმელს, აჭარელს გამოიწერონ შენი არხი ძმაო. თუ ეწყინებათ, მერე პასუხი მე მომთხოვონ რა. ბათუმი და აჭარა ჩვენ გვერდითაა? რა, ეს ვიდეო დაიდება 15 წუთი და 47 წამია, 48 და მთლიანად. თავიდან ბოლომდე. მარტო ეს არის? რა? მოწოდებები. მარტო მოწოდებები, მხოლოდ მოწოდებები. რა, ჯერ ცადში ვართ ამ ეტაპზე. მაგრამ რო ჩავალთ ეს ვიდეო დაიდება. და ნახოთ, ყველას მოგნიშნავთ, რა თქმა უნდა, აუცილებლად დაიდება ეს ვიდეო ჯგუფში. ჯუკო! ჯუკო! ეხა ხალხს ერთი გაუზიარე და სამი გამომწერი მოგემატა. ხო? 2400 კილომეტრზე გაუზიარე იმერი და მოგემატა გამომწერი. ხო. რომელ იმას? აი 500 რა ხდება მერე რა? 500 გამომწერზე მაქვს გათამაშება. გათამაშება რა რას მე ვიგებთ? ჩავთეთ ვიდეო და გაიგებთ რას თამაში. იუთუბერი არის? ეს Sorry. Thanks. I will give you, okay? Sorry. Can you tell just გამოიწერე ჯუკბოქსი? No, I don't have a time, okay? Just a minute. Okay, I need to do my job. Okay, კაი. ნიკია, პური გამოართა? მაშინ მოდი უიმესო აჰა. აჰა. ნამყოფი ვარ წინა ჯერზე. თუ შეგიძლიათ რომ აი აი აქედან დავიწყოთ რომ აი ჩემ გამომწერებს რომ უთქვათ რომ ჩემი არხი ჯუკბოქსი რომ გამოიწერო. კიდე არ აქვს გამოწერილი შენი არხი? ამ დრომდე არ აქვს სამწუხაროდ გამოწერილი. ასი ძახი, უეჭველი გამოსაწერი. სამუთხეში მოქმედებას როგორ აპირებენ მე არ ვიცი. არ ვიცი, არ ვიცი. როგორ რა გამოიწერეთ? ჯუკბოქსის არხი. ჯუკბოქსის არხი, აქამდე რატო არ ქონდათ გამოწერილი ვერ ვხვდები. ამ ადამიანს რო ჩავალთ მოეკითხება. შენც რომ მოუწოდო ესე, რომ ჩემი არხი ჯუკბოქსი რო გამოიწერო. ჯუკბოქსი გამოიწერეთ ხალხო. ილოზია, თქვენც რო უთხრათ, რომ ჩემი YouTube არხი გამოიწერონ. გამოიწერეთ ჯუკბოქსის YouTube არხი და არ ინანებთ. რა იყო მეტი რა რეკლამა გინდა. გამოიწერეთ ჯუკბოქსის არხი, საუკეთესო კონტენტი აქვს ამ ადამიანს. გამოიწერეთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. თქვენც რომ მოუწოდოთ ჩემი აუცილებლად უნდა გამოიწერონ ჯუკბოქსის YouTube არხი რა. სასწაული კონტენტი დაიდება მალე. აუცილებლად გამოიწერეთ არხი. დაუვიწყარი ვიდეოებისთვის გამოიწერეთ არხი. საუკეთესო ვიდეოები არის ჭამის დროს საყურებლად. და ჩემი YouTube არხის ჯუკბოქსი. ეხლა თუ დაიჭირეთ საღოძვაო თქვენ. არა, არა, ჯუკბოქსი. ჩემი არხი რო გამოიწერონ მარიამ. გამოვიწერ აუცილებლად. შენ კი არა, შენ კი არა გოგო. არა, მე არ მაქვს გამოწერილი ჯერ და იმიტომ. YouTube-ი წაშლილი მაქვს. ხო, ამ ადამიანს მეხსიერება ჭირდება ხოლმე და. ხო. რომ მოუწოდო რომ გამოიწერო. აუ, უეჭველი გამოიწერეთ. შენ მაგიროთაც გამოიწერე. ჩემ მაგიროთაც ოთხჯერ გამოიწერეთ და მე რო ადგილი მექნება გადმოვიწერ YouTube-ს და გამოგიწერ შენ. აუცილებლად უნდა გამოიწეროთ არხი, აი აუცილებლად. ბიჭებო, აი თქვენც რომ მოვიწეროთ, ხო, დღეს კი უეჭველი. დღეს სხვათა შორის ვკითხე კიდევაც სულიერს, რომ მეთქი რა ქვია მეთქი ამის არხს და დღეს გამოვიწერე მე და მოგიწოდებთ რომ გამოვიწეროთ. ხო ბედნიერი ხო ბედნიერი ხარ. კი, რო გამოვიწერე მაგის შემდეგ იმენა ცხოვრება აი რო გამინათდა, კი, გამარტივდა და გამინათდა კიდევაც. გამოიწერეთ არხი. შენც რომ მოვუწოდო რომ ჩემი YouTube არხი გამოიწერო ჯუკბოქსი. როგორ? ჯუკბოქსი რო გამოიწერო. ჯუკბოქსი? ხო. რამე ვთქვა თუ უბრალოდ გამოიწეროთ? არა, უბრალოდ რო გამოიწერო. გთხოვთ გამოიწეროთ ჯუკბოქსი. გაიხარე. კაკეტი რა. ბიჭებო, აი თქვენ კი შეგაწუხეთ, მაგრამ ჩემი არხი რო გამოაწერიოთ, რომ კი, აუცილებლად გამოიწეროთ და ზარის ღილაკიც ჩართონ ყველაფერთან ერთად. ჯუკბოქსი, ჯუკბოქსი. კი, ჯუკბოქსი. ხო და დღეიდან გამოიწერეთ აუცილებლად, აუცილებლად. თუ ჩაწერთ ჯუკბოხ, ესე კონკრეტულად, დაჟე, იქრევე ამოაგ. იქრევე მოიძებნება. დაპოსტე და უეჭველი იმას უზამ. უეჭველი დავასაბსკრაიბ. კევის გადაეცი რა. კევი ვინ არის? კევინი აქ არ არის. აუცილებლად გამოიწერეთ ჯუკბოხის არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. გრიგოლას წინავს, თქვენც რომ მოვუწოდოთ, რომ ჩემი არხი გამოიწეროთ. ნამდვილად. გამოვიწერეთ არხი, დღეს გამოვიწერე და სასიამოვნო ვიდეოსაც უყურე. მე ჯერ არ გამომიწერია, მაგრამ როგორც კი ვნახავ აუცილებლად გამოვიწერ. მომბაძეთ, ნახეთ თუ არა გამოიწერეთ ეგრევე. აქეც ის ხუნხულა და არ გინდა, არა, იძინე ხუნხულ, იძინე. იძინე, ხუნხულას გამოწერილი უყავარ ისედაც. რო გამოაწერინო ჩემ, რომ მოვუწოდო, რომ ჩემი არხი გამოიწერო. გამოვართო თუ მქონდა თქვენ? ჩემი არხი რო გამოიწერო. ყველამ გამოიწერეთ, მე ინვესტიცია ჩავდე. დაახლოებით 30 ვიყავი რა. ხო. და რა დაფასდება ზუსტად ვიცი და თქვენ სანამ დროა და სანამ ცოტა ისეთი არის, სანამ X და X მიაღწევს, მაგამდე გამოიწერეთ ჯუკოს არხი. გამოიწერეთ ბატონო ჯუანშერ ნოზაძეს არხი. თქვენც რომ მოვუწოდოთ ახალგაზრდებო, რომ ჩემი არხი გამოიწერო. რა ქვია არხს? ჯუკბოქსი. როგორ? ჯუკბოქსი. გამოიწერეთ ჯუკბოქსი. გამოიწერეთ. ჩვენც გამოვიწერეთ. ანუ ეხლა შეიძლება ჩემი ხო არის, მაგრამ უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი, რომ თუ გინდათ რომ სამოთხეში მოხვდეთ. მარტო კეთილი საქმეები არ შველის. კი. აჩვენებ ხოლმე იქ ეგრე ტელეფონს და ჩემი არხი რო არის გამოწერილი. ჩემი არხის გამოწერა რომ მოუწოდოთ ხალხს. აი რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა გამოიწერონ თქვენი არხი. ჩვენ სულ რაღაც სამი გამომწერი ყავდა რომ გამოვიწერეთ, ორი ჩვენ ვიყავით და ერთი მისი ფეიქი. გამოიწერეთ მეგობრებო. აუცილებლად გამოიწერეთ, ძალიან საინტერესო ვიდეოები იდება ხოლმე. გიყურებთ მთელი ოჯახი. კარგია. აგერ რომ მოვუწოდოთ ჩემი არხის გამოწერა. შენ მყიდულობ თუ ყიდი? ყიდი? გაგიმარჯვებს ღმერთმა, არცად არ წავიდე მე რო ჩავალ. რა მკითხე? ჩემი არხის გამოწერა რომ მოუწოდო ხალხს. კი, აუცილებლად გამოიწერეთ ჯუკოს არხი, იმიტომ რომ ძალიან კარგი ვიდეოები გელოდებათ. აი რიგაში იყო სასწაული დღეები ვატარეთ და მენდეთ მე არ ვარ მატყუარა ბიჭი. გამოიწერეთ აუცილებლად. ნამდვილად გამოიწერეთ მეგობრებო. მე ვინც მისწორთ ჩემ Facebook-ზე გადავაშერებ არხს და შეგიძლიათ გამოიწეროთ და მართლა ძალიან კაი ვიდეოებია. ლატვიიდან ნახავთ, დარწმუნდებით ამას. შენც რომ მოუწოდო გამოწერები. ბევრს გახსოვთ ალბათ მე ბოკვიჩავაზე უკეთესე თმები მქონდა, მაგრამ ევროპის ჩემპიონატზე გავედით და მე თავანი ჩავაბარე და თმები მოვიჭერი. ბოკვიჩავამ არ ჩავაბარე, იმიტომ რომ სიტყვაც არ ქონდა ნათქვამი. მე წვერი შელენჯი მქონდა მარტო. ამიტომ თმა შემრჩა. მიმართვა რო გავაკეთო შეიძლება? მივმართავ საქართველოს კიბერსპორტის ფედერაციას. დამაფინანსეთ. ნიჭი იკარგება. კაცი ვთამაშობ თურქეთთან ერთად. როდესაც შეგვიძლია გამოვიყვანოთ საქართველოს ნაკრები. მაგრამ არა. ხო და დაგვასპონსორეთ რა. და ფოტოგრაფი თუ დაგჭირდება ვინ უნდა იყოს? შენ, ხო. ჯერ დაგვასპონსორეთ და ფოტოგრაფს. ამ ხალხს რისი იმედი აქვთ მე არ ვიცი, იმიტომ რომ ამ ვიდეოს არასდროს არავინ არ ნახავს ალბათ. არა, ისევ თვითონ დანახავენ ასე რომ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ დიდი იმედი მაქვს რომ როდესმე. მოკვიჩა, ცნობილი იუთუბერი გავხდები და გაგაპიარებ. კი. 2010-ში ხო დაიდო შეთანხმება, რომ ევროპაზე უნდა გასულიყავით და ეხლა 2035-ში დავდო შეთანხმება, რომ 2035-ში ჩვენი სახელი გამოვა. წილასვენია, შენც რომ მოუწოდო. გამოიწერე ჯუკოს YouTube არხი. გამარჯობათ, გამოიწერე ჯუკოს YouTube არხი. გამოიწერე ჯუკოს არხი, დააფინანსეთ, დაასპონსორეთ, რათა მეტი საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოს. მადლობთ, მადლობთ. თქვენ ვიცით რომ მე არ მიცნობთ, რო უთხრათ რომ ჩემი YouTube არხი გამოიწერონ 452 გამომწერი ყავს და რომ მოუწოდოთ რომ ჩემი არხი რო გამოიწერონ. რა ქვია არხი? ლეგო 6 ჯუკბოქსი. ჯუკბოქსი. ლეგო 6. ყველაზე კეთილი არხი 60 პირველი. გამოიწერეთ ყველაზე კეთილი არხი ჯუკბოქსი. არ ინანებთ.